ძველმა მილიონერმა ერთი უსახლკარო ქალი და მისი შვილი თავის ავტოფარეხში შეიფარა, მაგრამ როდესაც ქალი კარებზე დაკაკუნების გარეშე შევიდა, ვერ დაიჯერებდა იმას, რასაც აკეთებდა. თუ ეს ამბავი დაგაინტერესათ, არ დაგავიწყდეთ ჩვენი არხის გამოწერა და გვითხრით, რომელი ქალაქიდან გვიყურებთ. გავაგრძელოთ. გიორგი ციკლაური 75 წლის კაცი, რომლის სიმდიდრე მხოლოდ მის მარტოობას შეედრებოდა, მზის ჩასვლას უყურებდა თავისი შთამბეჭდავი სახლის აივნიდან. მისი დაღლილი თვალები ათვალიერებდა ვრცელ ბაღებს, რომლებიც მის საკუთრებას ერტყა გარს. მიუხედავად იმისა, რომ ჰქონდა ყველაფერი, რის იყიდვაც ფულს შეეძლო, გიორგის გულში სიცარიელი ეგრძნობოდა, რომელსაც ვერც ერთი მისი ქონება ვერ ავსებდა. მან გადაწყვიტა გასეირნება მიდამოებში, როგორც ყოველ საღამოს აკეთებდა ხოლმე. გაზაფხული სუფთა ჰაერი ეფერებოდა მის სახეს, როდესაც ის მიუყვებოდა ბილიქს, რომელიც მის საკუთრებას შემოუყვებოდა. უცებ რაღაცამ მისი ყურადღება მიიპყრო. მისი ტერიტორიის საზღვართან ხის ქვეშ დაინახა მოკუნტული ფიგურა. მიახლოებისას გიორგიმ აღმოაჩინა, რომ ეს ქალი იყო. ის ეძინა ჩახუტებული გაცვეთილ ზურგჩანთას. მისი ტანსაცმელი, თუმცა სუფთა ეტყობოდა, რომ დიდხანს იყო ნახმარი. გიორგის გული შეეკუმშა ამ სცენის დანახვაზე. უკაცრავად, ქალბატონო, თქვა მან ნაზად, ქალის მხარზე შეხებით. ქალმა შეკრთა და თვალები გაახილა, გამოაჩინა თაფლისფერი თვალები, რომლებიც შიშისა და სიმტკიცის ნაზავით ბრწყინავდნენ. უკაცრავად არ მინდოდა შეწუხება, თქვა მან, სწრაფად წამოდგომით. უკვე მივდივარ. არა, გთხოვთ, მოიცადეთ, უპასუხა გიორგიმ, ხელის შემრიგებლური ჟესტით. არ არის საჭირო წასვლა. მე გიორგი ციკლაური მქვია. შეიძლება თქვენი სახელი გკითხოთ? ქალმა ერთი წამით ყოყმანი დაიწყო პასუხის გაცემამდე. ნინო, თქვა ბოლოს. ნინო ბერიძე. გიორგიმ შეამჩნია, რომ მიუხედავად მისი მდგომარეობისა, ნინოს ჰქონდა ღირსება და გრაცია, რომელმაც მისი ცნობის მოყვარეობა გამოიწვია. ნინო, გაქვთ სადმე ღამის გასათევი ადგილი? მან თავი გააკნია, მზერა დახარა. ამ მომენტისთვის არა. გიორგიმ იმ წამში გადაწყვეტილება მიიღო, გადაწყვეტილება, რომელიც სამუდამოდ შეცვლიდა ორივე მათგანის ცხოვრების კურსს. მაქვს შემოთავაზება თქვენთვის, ნინო. ჩემი სახლი დიდია, მეტისმეტად დიდი მარტოხელა კაცისთვის. ხომ არ გინდათ ამ ღამით დარჩენა? გპირდებით, რომ უსაფრთხოდ იქნებით. ნინომ გაკვირვებით და უნდობლობით შეხედა. რატომ გააკეთებდით ამას ჩემთვის? არ მიცნობთ. ზოგჯერ, უპასუხა გიორგიმ კეთილი ღიმილით, ბედი გვაძლევს შესაძლებლობას კარგი საქმე გავაკეთოთ. და მგონია, რომ ეს ერთ-ერთი ასეთი მომენტია. ყოყმანის შემდეგ ნინომ ნელა დაუქნია თავი. კარგი, ვიღებ თქვენს შემოთავაზებას. გმადლობთ. სახლისკენ სვლისას გიორგი ვერ იშორებდა გრძნობას, რომ რაღაც მნიშვნელოვანი იწყებოდა. მან არ იცოდა, რომ ნინოს ჰქონდა საიდუმლოებები, რომლებიც მალე გამომჟღავნდებოდა, საიდუმლოებები, რომლებიც შეცვლიდნენ მის ცხოვრებას იმგვარად, როგორც მას არასდროს წარმოედგინა. ღამე ეშვებოდა ციკლაურების სახლზე და მასთან ერთად იწყებოდა ამბავი, რომელიც გადააჯაჭვავდა გიორგისა და ნინოს ბედს გამოცხადებების, მეორე შანსებისა და ხელოვნებისა და სიყვარულის მკურნალი ძალის ცეკვაში. დღეები გადიოდა ციკლაურების სახლში და ნინოს ყოფნა იწყებდა იმ ცარიელი სივრცეების შევსებას, რომელთა არსებობაც გიორგიმ არც კი იცოდა. ქალი, თავდაპირველად მორცხვი და თავშეკავებული, ნელ-ნელა იწყებდა გახსნას. ერთ დილას, როდესაც გიორგი სიამოვნებდა ყავით ბაღში, შეამჩნია ნინო, რომელიც სკამზე იჯდა რვეული მუხლებზე ედო. მისი ხელი გრაციოზულად მოძრაობდა ფურცელზე, ხაზავდა ხაზებს, რომლებიც მისთვის უხილავი იყო. დაინტერესებული, მიუახლოვდა. დილა მშვიდობისა, ნინო. რას აკეთებთ? ნინო, გაკვირვებული, სწრაფად დახურა რვეული. ო, დილა მშვიდობისა, ბატონო ციკლაური. არაფერია, მხოლოდ ნახატები. გიორგიმ თავაზიანად გაიღიმა. გთხოვთ, მიმართეთ, მე გიორგი. და ისინი არ ჰგავდნენ უბრალო ნახატებს. შემიძლია ვნახო. ყოყმანის შემდეგ ნინომ კვლავ გახსნა რვეული. გიორგი გაოცდა. გვერდზე იყო ბაღის ლამაზი ესკიზი, რომელიც ასახავდა ყვავილების არსს და დილის სინათლეს განსაკუთრებული უნარით. ნინო, ეს არის არაჩვეულებრივი. ხარ მხატვარი? ქალმა მზერა დაბლა დახარა, სევდის ჩრდილი გადაურბინა სახეზე. ვიყავი დიდი ხნის წინ. რა მოხდა? ნინომ ღრმად ამოისუნთქა. ეს გრძელი ამბავია, გიორგი.
ჩვენ გვაქვს დრო, უპასუხა მან მის გვერდით დაჯდომით. ნინომ დაიწყო საუბარი, მისი ხმარბილი, მაგრამ ემოციით დატვირთული. ვსწავლობდი ხელოვნებას უნივერსიტეტში. მქონდა ოცნებები, მისწრაფებები. მინდოდა გამოფენა მქონოდა დიდ გალერეებში, მე მოგზაურა მსოფლიოში ეგზოტიკური პეიზაჟების დასახატად. მაგრამ შემდეგ მისი ხმა ოდნავ გატყდა. გიორგიმ ინსტინქტურად დაადო ხელი მის ხელზე მხარდაჭერის ნიშნად, შემდეგ გავიცანი ლევანი, განაგრძო ნინომ. თავიდან ყველაფერი იდეალური იყო. მხარს მიჭერდა ჩემს ხელოვნებაში, მამხნევებდა ჩემი ოცნებების დევნაში. დავქორწინდით ახალგაზრდების სავსე იმედებით. მაგრამ გარკვეული დროის შემდეგ ყველაფერი შეიცვალა. გიორგი ყურადღებით უსმენდა, გრძნობდა, როგორ იკუმშებოდა გული ყოველ სიტყვაზე. ლევანი გახდა მაკონტროლებელი, მფლობელობითი. აკრიტიკებდა ჩემს ხელოვნებას, ამბობდა, რომ დროის ფლანგვა იყო. ნელ-ნელა შევწყვიტე ხატვა. დავრწმუნდი, რომ საკმარისად კარგი არ ვიყავი. მაგრამ აშკარად ხარ, შეაწყვეტინა გიორგიმ, მიუთითა ესკიზზე. ნინომ სევდიანად გაიღიმა. გმადლობთ. მაგრამ წლები გავიდა, სანამ კვლავ შევძლებდი ფანქრის აღებას. ლევანმა. მან არა მხოლოდ ჩემი თავდაჯერებულობა გაანადგურა, არამედ ჩემი ოცნებებიც. გიორგი მიგრძნო თანაგრძნობისა და ბრაზის ნაზავი, რომელიც წლების განმავლობაში არ განუცდია. ნინო, ძალიან მწუხვარ. არავინ იმსახურებს ამგვარ რამეს. ყველაზე ცუდი ის არის, რომ არა მხოლოდ ჩემი თავის გამო მომიწია წასვლა, განაგრძო ნინომ, მისი თვალები ცრემლით აივსო. მყავს ქალიშვილი, თამარი. ახლა 15 წლის არის. დავტოვე ჩემს დასთან, რომ დამეცვა ლევანისგან. მე არ მისაუბრია მასთან თვეების განმავლობაში. გიორგი უსიტყვოდ დარჩა ერთი მომენტით, ამუშავებდა მთელ ინფორმაციას. საბოლოოდ ის გადაწყვეტილებით ალაპარაკდა, ნინო, მომისმინე. შენ ხარ ნიჭიერი მხატვარი და მამაცი დედა. ზუსტად არ ვიცი, რატომ მოგიყვანა ბედმა ჩემს კართან, მაგრამ მადლიერი ვარ, რომ ასე მოხდა. მინდა დაგეხმარო. ნინომ შეხედა გაკვირვებული. გიორგი, უკვე ბევრი გააკეთე ჩემთვის. სისულელეა, უპასუხა მან ღიმილით. ჩვენ მხოლოდ ვიწყებთ. რა სიტყვი, თუ ერთ-ერთ ცარიელ ოთახს შენთვის სახელოვნებო სტუდიად გადავაქცევთ? ნინოს თვალები ერთი წამით განათდა, მაგრამ შემდეგ ეჭვი დაუბრუნდა სახეზე. ვერ მივიღებ ამას, ეს ძალიან ბევრია. გთხოვთ, დაჟინებით, თქვა გიორგიმ. ჩათვალე ეს სესხად. როდესაც ცნობილი მხატვარი გახდები, ბევრად მეტით დამიბრუნებ. პირველად მას შემდეგ, რაც სახლში მოვიდა, ნინომ ღიად გაიცინა. ეს იყო ხმა, რომელმაც გიორგის გული შეავსო, სიტყვოთი, რომელიც წლების განმავლობაში არ უგრძნია. კარგი, თქვა საბოლოოდ ნინომ. ვიღებ. გმადლობთ, გიორგი. სახლში დაბრუნებისას გიორგი ვერ წყვეტდა ფიქრს იმაზე, რაც ნინომ გაუზიარა. მის წარსულში იყო ტკივილი, დიახ, მაგრამ ასევე ძალა და ნიჭი, რომლებიც მოელოდნენ თავიდან აღმოჩენას. და იმ მომენტში გიორგიმ საკუთარ თავს დაპირდა, რომ ყველაფერს გააკეთებდა, რათა დახმარებოდა ნინოს თავისი ხელოვნებისადმი ნების დაბრუნებაში და, შესაძლოა, მის შვილთან შეერთებაში. რასაც გიორგი არ იცოდა, იყო ის, რომ ეს მხოლოდ მოგზაურობის დასაწყისი იყო, რომელიც ორივეს მიიყვანდა დამალული სიმართლისა და კავშირების აღმოჩენამდე, რომლებიც სამუდამოდ შეცვლიდნენ მათ ცხოვრებას. დღეები გადაიქცნენ კვირებად და ციკლაურების სახლი აივსო განახლებული ენერგიით. ოთახი, რომელიც გიორგიმ ნინოს დახპირდა, გადაიქცა ნათელ და ფართო სახელოვნებო სტუდიად. კედლები, ადრე შიშველი, ახლა დაფარული იყო თეთრი ტილოებით, ელოდნენ შევსებას ფერებითა და ფორმებით, რომლებიც ნინოს წარმოსახვიდან მოდიოდნენ. გიორგი გაოცებით აკვირდებოდა, როგორ ყვაოდა ნინო დღითი დღე. მორცხვი და თავშეკავებული ქალი, რომელიც მან ხის ქვეშ მძინარე იპოვა, იქცეოდა ვიბრაციულ და ვნებიან მხატვრად. მისი თვალები ბრწყინავდნენ შუქით, რომელიც გიორგის მანამდე არ ენახა, და მისი ხელები თითქოს საკუთარ სიცოცხლეს იძენდნენ, როდესაც ფუნჯს იჭერდნენ. ერთ საღამოს, როდესაც გიორგი სტუდიაში შევიდა, უცებ გაჩერდა. ნინო იდგა დიდი ტილოს წინ, მთლიანად ჩაძირული თავის ნამუშევარში. ნახატი აჩვენებდა ქალაქურ პეიზაჟს, მაგრამ ეს არ იყო რეალისტური გამოსახულება. შენობები იხრებოდნენ და ირხეოდნენ, ქუჩები იკვეთებოდნენ შეუძლებელ ნიმუშებში და ყველაფერი განათებული იყო შუქით, რომელიც თითქოს თვითონ ტილოდან გამოდიოდა. ეს განსაცვიფრებელია, თქვა გიორგიმ, ვერ მალავდა აღფრთოვანებას. ნინომ ოდნავ შეკრთა, თითქოს დაავიწყდა, რომ არსებობდა სამყარო მისი ტილოს გარეთ.
გიორგი, არ გავიგონე შენი შემოსვლა. ვწუხვარ, არ მინდოდა შეწყვეტინება. უბრალოდ. ნინო, ეს ნამდვილად შთამბეჭდავია. არასდროს მინახავს მსგავსი რამ. ნინოს ლოხები მსუბუქად გაწითლდა. გმადლობთ. ეს. კარგი, ეს არის ისე, როგორც ქალაქს ვხედავ ჩემს სიზმრებში. ადგილი, სადაც ყველაფერი შესაძლებელია, სადაც რეალობის წესები არ მოქმედებს. გიორგი მიუახლოვდა ნახატს, რომ უფრო ახლოდან დაეთვალიერებინა. თითქოს დაგიჭერია იმედისა და თავისუფლების არსიტილოზე. ნინო, შენ გაქვს საოცარი ნიჭი. ზოგჯერ ვფიქრობ, რომ ვოცნებობ, აღიარა ნინომ, თავის ნამუშევარს უყურებდა სიამაყისა და ურწმუნობის ნაზავით. რამდენიმე თვის წინ ვერც კი წარმომედგინა ისევ ხატვა. და ახლა ქმნი შედევრებს, დაასრულა გიორგიმ. შემდეგ თითქოს უცებ აზრი დაებადაო და ამატა, ნინო, გიფიქრია შენი ნამუშევრების გამოფენაზე? ხატვარმა გაკვირვებით შეხედა, გამოფენაზე? არა, მე. არ მგონია, რომ ამისთვის მზად ვარ. მე მგონია, რომ ხარ, დაჟინებით თქვა გიორგიმ სიკეთით. შენი ხელოვნება იმსახურებს, რომ ნახონ, აღიარონ. მაქვს რამდენიმე კონტაქტი ხელოვნების სამყაროში. თუ ნებას დამრთავ, მინდა რამდენიმე ზარი გავაკეთო. ნინომ ერთი წამით ხოხმანი დაიწყო, მაგრამ ემოცია გიორგის თვალებში გადამდები იყო. კარგი, თქვა საბოლოოდ. გენდობი, გიორგი. შემდეგი დღეები აქტივობის ქარიშხალი იყო. გიორგი ჩაეშვა თავის კონტაქტების ქსელში, ესაუბრებოდა გალერეის მფლობელებს, ხელოვნების კრიტიკოსებსა და კოლექციონერებს. ნინო თავის მხრივ ხატავდა განახლებული ინტენსივობით, თითქოს სურდა ყველა დაკარგული წლის ანაზღაურება შემოქმედებით სიგიჟეში. საბოლოოდ, კვირების მომზადების შემდეგ, დიდი დღე დადგა. ქალაქის ყველაზე პრესტიჟული გალერეა დათანხმდა ნინოს ნამუშევრების გამოფენის ორგანიზებას. გახსნის საღამოს გალერეა სავსე იყო ხელოვნების სამყაროს ხალხით, ჟურნალისტებით და ცნობის მოყვარეებით, რომლებიც მოზიდულნი იყვნენ ამ ახალი მხატვრის საიდუმლოთი, რომელიც თითქოს არსაიდან გამოჩნდა. ნინო ჩაცმული ელეგანტური შავი კაბით, რომლის ჩუქებაზეც გიორგიმ დაჟინებით მოითხოვა, დადიოდა სტუმრებს შორის ნერვიულობისა და აღგზნების ნაზავით. მისი ნახატები, რომლებიც გალერეის კედლებს ფარავდნენ, თითქოს ცოცხლდებოდნენ განათების ქვეშ, იზიდავდნენ გაოცებისა და აღფრთოვანების მზერებს. გიორგი აკვირდებოდა ყველაფერს კუთხიდან, მისი გული სიამაყით იყო სავსე. ნინოს დანახვა მის ელემენტში, გარშემორტყმული ადამიანებით, რომლებიც აფასებდნენ მის ნიჭს, უფრო დამაკმაყოფილებელი იყო, ვიდრე ოდესმე წარმოედგინა. საღამოს ერთ მომენტში ნინო მიუახლოვდა მას, მისი თვალები ბრწყინავდნენ აღგზნებით. გიორგი, ვერ ვიჯერებ, რომ ეს ხდება. გმადლობთ, რომ დამიჯერე. გიორგი მისი ხელები თავისებში აიღო. არა, ნინო. გმადლობ, რომ გაუზიარე შენი ნიჭი მსოფლიოს. ეს მხოლოდ დასაწყისია. რასაც არც ერთი მათგანი არ იცოდა ამ ტრიუმფის მომენტში, იყო ის, რომ ნინოს წარსული მზად იყო მათთან მოსასვლელად. ბრბოში, კაცი აკვირდებოდა ნინოს ინტენსიური მზერით. ეს იყო ლევანი, მისი ყოფილი ქმარი და მისი ყოფნა გალერეაში მზად იყო გამოეწვია მოვლენების სერია, რომლებიც გამოცდიდნენ ნინოს ახლად აღმოჩენილ ბედნიერებასა და მზარდ კავშირს მასსა და გიორგის შორის. წარმატების ღამე მზად იყო მოულოდნელი შემოbrunებისთვის, რომელიც ისტორიას უცნობ ტერიტორიებსა და გამოცხადებებისკენ წაიყვანდა, რომლებიც სამუდამოდ შეცვლიდნენ მათ ცხოვრებას. ნინოს გამოფენის წარმატება რეზონანსში მოდიოდა ქალაქის სამხატვრო წრეებში. მისი სახელი ყველას პირზე ეკერა და მისი ნამუშევრების შეთავაზებები არ წყდებოდა. თუმცა საწყისი ეიფორია მალე დაჩრდილა მოულოდნელმა შეხვედრამ. ერთ საღამოს, როდესაც ნინო თავის სტუდიაში ხატავდა, გიორგი შევიდა შეშფოთებული გამომეტყველებით. ნინო, თქვა რბილად, ვიღაცას უნდა შენი ნახვა. მან შეხედა დაინტრიგებული მისი ტონით. ვინ არის? გიორგიმ ყოყმანი დაიწყო პასუხის გაცემამდე. ამბობს, რომ შენი ყოფილი ქმარია. ლევანი. ფუნჯი გამოვარდა ნინოს ხელებიდან, იატაკი კობალტის ლურჯით შეიღება. მისი სახე გაფითრდა. არა. არ შეიძლება. როგორ მიპოვა? როგორც ჩანს, ნახა შენი გამოფენა ახალ ამბებში, ახსნა გიორგიმ. ბაღში ელოდება. არ გჭირდება მისი ნახვა, თუ არ გინდა. ნინომ თვალები დახუჭა ერთი მომენტით, ღრმად სუნთქავდა. როდესაც გაახილა, მის მზერაში იყო სიმტკიცე, რომელიც გიორგის მანამდე არ ენახა. არა, თქვა საბოლოოდ. ვეღარ გავაგრძელებ გაქცევას.
უნდა შევხვდე მას. გიორგიმ თანხმობის ნიშნად თავი დაუქნია აღფრთოვანებული მისი სიმამაცით. შენთან ვიქნები ყველა მომენტში, თუ ასე გინდა. ნინომ მადლიერი ღიმილი უძღვნა. გმადლობთ, გიორგი. არ ვიცი, რას ვიზამდი შენ გარეშე. ერთად ბაღისკენ გაემართნენ. ლევანი იდგა შადრევანთან, მისი დაძაბული და სწორი ფიგურა კონტრასტში იყო გარემოს სიმშვიდესთან. ნინოს დანახვაზე მისი სახე განათდა ღიმილით, რომელიც თვალებამდე არ მიდიოდა. ნინო, ჩემო სიყვარულო, თქვა ნაბიჯით მისკენ. ბოლოს და ბოლოს გპოულობ. ნინო გაჩერდა, მანძილს ინარჩუნებდა. რას აკეთებ აქ, ლევან? ასე ესალმები შენს ქმარს ამდენი ხნის შემდეგ, უპასუხა მან ტონით კბილისა და საყვედურის ნაზავით. ყოფილი ქმარი, შეასწორა ნინომ, მისი ხმა მტკიცე მიუხედავად ხელების კანკალისა. ჩვენი ქორწინება დიდი ხნის წინ დამთავრდა. ლევანმა წარბები შეიკრა, პირველად შეამჩნია გიორგის ყოფნა. და ვინ არის ეს? შენი ახალი ფარველი? ბატონი ციკლაური მეგობარია, ჩაერია ნინო. ერთი, რომელმაც დამეხმარა უფრო მეტად, ვიდრე შენ ოდესმე. ლევანის გამომეტყველება გამკაცდა. მოვედი, რომ სახლში წაგიყვანო, ნინო. შენ და თამარი. ჩვენ ოჯახი ვართ, გახსოვს. თავისი ქალიშვილის სახელის გაგონებაზე ნინო მიგრძნო, რომ ჰაერი აკლდებოდა. თამარი. როგორ არის ის? უკეთესად იქნებოდა, თუ დედა არ მიატოვებდა, უპასუხა ლევანმა სისასტიკით. მაგრამ ჯერ კიდევ შეგვიძლია გამოსწორება. დაბრუნდი ჩემთან, ნინო. გპირდები, რომ ამჯერად ყველაფერი განსხვავებული იქნება. გიორგი, რომელიც აქამდე ჩუმად იყო, წინ გადმოდგა. გონი ნინომ ნათლად თქვა, რომ არ უნდა შენთან წამოსვლა. ლევანმა ზიზღით შეხედა. ეს არ არის თქვენი საქმე, მოხუცო. ეს ჩემსა და ჩემს ცოლს შორისაა. ყოფილი ცოლი გაიმეორა ნინომ, ძალას პოულობდა გიორგის ყოფნაში. და მას მართალი აქვს. არ დაუბრუნდები შენთან, ლევან. არასდროს. ლევანის სიმშვიდის ფასადი დაინგრა. ვერ გამიკეთებ ამას. შენ ჩემი ხარ, ნინო. ჩემი და არავის სხვისი. მან მუქარის შემცველი ნაბიჯი გადადგა ნინოსკენ, მაგრამ გიორგი დადგა მათ შორის. გონი დროა წახვიდეთ, ბატონო, თქვა ხმით, რომელიც არ უშვებდა წინააღმდეგობას. ლევანმა ორივე სიბრაზით შეხედა. ეს არ დამთავრებულა, დაიღრინა. დაუბრუნდები და შენ ჩემთან წამოხვალ, ნინო. გინდა თუ არა. ამ სიტყვებით ის შემოbrunდა და დატოვა ტერიტორია. ნინო, კანკალით, გიორგის მკლავებში ჩაიშალა. დამშვიდდი, ჩურჩულებდა ის, მის თმებს ეფერებოდა. უკვე გავიდა. უსაფრთხოდ ხარ. მეშინია, გიორგი, ქვითინებდა ნინო. ჩემთვის, მაგრამ განსაკუთრებით თამარისთვის. და თუ რამეს ავნებს? გიორგიმ თვალებში ჩახედა, მისი გადაწყვეტილება შეურყეველი იყო. არ დავუშვებთ. ვიპოვით თამარს და დავიცავთ. გპირდები. როდესაც მზე ეშვებოდა ბაღზე, გიორგი და ნინო რჩებოდნენ ჩახუტებულები, აცნობიერებდნენ, რომ ბრძოლა მხოლოდ იწყებოდა. ნინოს წარსული დაბრუნდა, რომ აწამოს, მაგრამ ამჯერად მარტო არ იყო. გიორგის გვერდით გრძნობდა, რომ შეეძლო ნებისმიერი რამის გადატანა. რასაც არც ერთი მათგანი არ იცოდა, იყო ის, რომ ეს შეხვედრა ამოქმედებდა მოვლენების სერიას, რომლებიც არა მხოლოდ შეცვლიდნენ მათ ცხოვრებას, არამედ გამოაშკარავებდნენ დიდხანს დამარხულ საიდუმლოებებს, რომლებიც დააკავშირებდნენ მათ ბედებს ისეთი გზებით, რომელთა წარმოდგენაც არასდროს შეეძლოთ. დღეები, რომლებიც მოჰყვა ლევანთან შეხვედრას, დაძაბული იყო. ნინო მონაცვლეობდა სიმტკიცისა და ღრმა შფოთვის მომენტებს შორის. გიორგი, ერთგული თავისი დაპირებისა, არ შორდებოდა მის გვერდს არც ერთი წამით. ერთ დილას, როდესაც საუზმობდნენ ტერასაზე, გიორგი მაიღო ნინოს ხელი. ფიქრობდი, თქვა რბილად. მგონი დროა თამარი მოუძებნოთ. ნინომ შეხედა, მისი თვალები სავსე იყო იმედითა და შიშით თანაბრად. როგორ? არ ვიცი, სად არის. ჩემი და გადავიდა მას შემდეგ, რაც მე წავედი და დავკარგე ყველანაირი კონტაქტი. მაქვს რესურსები, უპასუხა გიორგიმ დამამშვიდებელი ღიმილით. ვიცნობ ხალხს, რომელსაც შეუძლია დაგვეხმაროს. თუ ნებას დამრთავ, შემიძლია დავიწყო დისკრეტული ძებნა. ნინომ თანხმობის ნიშნად თავი დაუქნია, გიორგის ხელს უჭერდა. გმადლობთ. არ ვიცი, როგორ გადაგიხდი ყველაფერს, რასაც ჩემთვის აკეთებ.
არაფერი გადასახდელი არ გაქვს, თქვა გიორგიმ, მისი ხმა სავსე იყო ემოციით, რომელსაც ვერ მალავდა. შენი ბედნიერება არის ყველაფერი, რაც მჭირდება. დღეები გადაიქცნენ კვირებად, სანამ ძებნა გრძელდებოდა. ნინო თავის შფოთვას თავის ხელოვნებაში არხევდა, ქმნიდა ნახატებს, რომლებიც ასახავდნენ მის შინაგან შფოთვას. გიორგი თავის მხრივ ცას და მიწას ამოატრიალებდა, რომ ეპოვა თამარი. საბოლოოდ ერთ წვიმიან საღამოს გიორგი შევარდა ნინოს სტუდიაში, მისი სახე განათებული იყო ემოციით. ვიპოვეთ, გამოაცხადა შესავლის გარეშე. ვიპოვეთ თამარი. ნინომ ფუნჯი დააგდო, მისი თვალები ფართოდ გაიხსნა. სად? კარგად არის? ლევანთან არის? გიორგიმ თავი გააქნია. ცხოვრობს შენს დასთან პატარა სანაპირო ქალაქში, აქედან რამდენიმე საათის სავალზე. და რამდენადაც გავიგეთ, ლევანს არ ჰქონია კონტაქტი მათთან. ნინოს კამზე დაეცა, გადატვირთული ახალი ამბით. ჩემი გოგონა. ამდენი ხნის შემდეგ. არის მეტიც, განაგრძო გიორგიმ, დაიჩოქა მის წინ, თუ გინდა, შეგვიძლია წავიდეთ მის სანახავად. ყველაფერი მოვაწყე, რომ ხვალვე ვიმგზავროთ. ნინომ შეხედა, მისი თვალები სავსე იყო მადლიერების ცრემლებით. ორჯერ დაფიქრების გარეშე მის მკლავებში გადაეშვა. დიახ, გთხოვთ. მინდა ჩემი ქალიშვილის ნახვა. მოგზაურობა მეორე დღეს დაძაბული და მოლოდინით სავსე იყო. ნინო ძლივს საუბრობდა, დაკარგული იყო თავის ფიქრებსა და შიშებში. იცნობდა თამარი მას? შეუნდობდა დატოვებას? როდესაც საბოლოოდ მივიდნენ პატარა სახლთან ზღვის პირას, ნინო მიგრძნო, რომ ჰაერი აკლდებოდა. გიორგიმ შეამჩნია რა მისი ნერვიულობა, აიღო ხელი. აქ ვარ შენთან, შეახსენა რბილად. რაც არ უნდა მოხდეს. ნინომ თანხმობის ნიშნად თავი დაუქნია, კრებდა მთელ თავის სიმამაცეს. ერთად კარისკენ გაემართნენ და დარეკეს ზარი. მომენტების შემდეგ კარი გაიღო, გამოაჩინა ქალი, რომელიც აშკარად ნინოს დაიყო. მისი სახე გადავიდა გაკვირვებიდან ცნობამდე და შემდეგ სიხარულისა და შეშფოთების ნაზავამდე. ნინო ჩურჩულით თქვა. ღმერთო, ეს შენ ხარ. გამარჯობა, ელენე, უპასუხა ნინომ, მისი ხმა კანკალებდა. დიდი ხანი გავიდა. სანამ ელენეს შეეძლო პასუხის გაცემა, გაისმა ხმა სახლის შიგნიდან. დეიდა ელენე. ვინ არის? ნინომ სუნთქვა შეიკავა. იცნობდა ამ ხმას, თუმცა ის შეიცვალა წლების განმავლობაში. ეს იყო თამარი. მომენტების შემდეგ ახალგაზრდა გოგონა გამოჩნდა ელენეს უკან. იყო ნინოს ცოცხალი ასლი მის ასაკში, იგივე გამომეტყველი თვალებით და იგივე გრაცია მის მოძრაობებში. ნინოს დანახვაზე გოგონა გაშეშდა. დედა, იკითხა, მისი ხმა ძლივს ჩურჩული. ნინო ვეღარ აკავებდა რა ემოციებს, წინ გადადგა ნაბიჯი. თამარი, ჩემო გოგონა. ერთი მომენტით დრო თითქოს გაჩერდა. დედა და ქალიშვილი უყურებდნენ ერთმანეთს, წლების განშორებისა და მონატრების ანარეკლით მათ თვალებში. შემდეგ თითქოს კაშხალი გატყდაო, თამარი გაიქცა ნინოსკენ, შეერწყა ჩახუტებაში, რომელიც წლებს ელოდა. გიორგი აკვირდებოდა სცენას ცრემლიანი თვალებით, გრძნობდა, რომ ხდებოდა რაღაც ნამდვილად სასწაულებრივი. თუმცა ვერ იშორებდა გრძნობას, რომ ეს მხოლოდ დასაწყისი იყო. ნინოსა და თამარის შეხვედრა ლამაზი იყო, მაგრამ ასევე აღებდა კარს ახალი გართულებებისა და გამოცხადებებისთვის, რომლებიც სამუდამოდ შეცვლიდნენ მათი ცხოვრების კურსს. დღეები, რომლებიც მოჰყვა შეხვედრას, ემოციური მთების მწვერვალი იყო. ნინო და თამარი ატარებდნენ საათებს ერთად, ანაზღაურებდნენ დაკარგულ დროს, იცინოდნენ და ტიროდნენ რიგრიგობით. გიორგი, როგორც ყოველთვის თავშეკავებული, მეორე პლანზე რჩებოდა, ბედნიერი იყო ნინოს დანახვით, რომელიც სიხარულით ბრწყინავდა. თუმცა მალე ნათელი გახდა, რომ სიტუაცია უფრო რთული იყო, ვიდრე ჩანდა. ერთ საღამოს, როდესაც ნინო და თამარი სეირნობდნენ პლაჟზე, გიორგი დარჩა სახლში ელენესთან, ნინოს დასთან ერთად, ბატონო ციკლაური, დაიწყო ელენემ, მისი ხმა შეშფოთებით იყო სავსე. არის რაღაც, რაც უნდა იცოდეთ. გიორგიმ დაინტერესებით შეხედა. რის შესახებ? ელენემ ღრმად ამოისუნთქა. ეს ლევანზეა. მან ეძებს თამარს. ინტენსიურად. გიორგი მიგრძნო, რომ სისხლი გაეკინა. რას გულისხმობთ? რამდენიმე თვის წინ ლევანი აქ მოვიდა, ახსნა ელენემ. იყო გაბრაზებული, მოითხოვდა თამარის ნახვას. საბედნიეროდ, ქალაქ გარეთ ვიყავით იმ შაბათ კვირას.
მას შემდეგ მუდმივად ვიცვლით საცხოვრებელს, ვცდილობთ ერთი ნაბიჯით წინ ვიყოთ მასზე. გიორგიმ გადაამუშავა ინფორმაცია, მისი გონება სრული სიჩქარით მუშაობდა. რატომ არ მითხარით ადრე? გვეშინოდა, აღიარა ელენემ. არ ვიცოდით, შეგვეძლო თუ არა თქვენი ნდობა. მაგრამ ახლა ვხედავ, რამდენად ზრუნავთ ნინოსა და თამარზე. მინდოდა, რომ გცოდნოდათ. ამასობაში, პლაჟზე ნინოსა და თამარს ჰქონდათ საკუთარი გამომჟღავნებითი საუბარი. დედა, თქვა თამარმა, გაჩერდა, რომ შეეხედა ჰორიზონტისთვის. არის რაღაც, რაც მინდა გკითხო. ნინო მიგრძნო კვანძი მუცელში. რა არის, შვილო? თამარმა შეხედა, მისი თვალები სავსე იყო სიმწიფით, რომელიც მის წლებს ცდებოდა. რატომ მიმატოვე მართლა? ვიცი, რომ მამა იყო რთული, მაგრამ რატომ არ წამიყვანე შენთან ერთად? ნინო მიგრძნო, რომ ჰაერი აკლდებოდა. ეს იყო მომენტი, რომლის ეშინოდა და ნატრობდა თანაბრად. ო, თამარ, ძალიან მწუხვარ. ვფიქრობდი, რომ უფრო უსაფრთხოდ იქნებოდი თუ დარჩებოდი. მამა შენი არასდროს გავნებდა შენ, მაგრამ მე. ის შეჩერდა ცრემლებთან ბრძოლაში. თამარმა აიღო მისი ხელი, სთხოვდა გაგრძელებას, ლევანი საშიში იყო თამარ. უფრო მეტად ვიდრე შეგიძლია წარმოიდგინო. მეშინოდა, რომ თუ შენს წაყვანას შევეცდებოდი, მოგძებნიდა და არ მინდა იმის წარმოდგენაც კი, რისი გაკეთებაც შეეძლო. შენი დატოვება იყო ყველაზე რთული გადაწყვეტილება ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ მეგონა, რომ ეს იყო ერთადერთი გზა შენს უსაფრთხოდ შესანახად. თამარმა მდუმარედ შეისრუტა ინფორმაცია, მისი თვალები მიმართული იყო ზღვისკენ. და ახლა, იკითხა საბოლოოდ. უსაფრთხოდ ვართ? ნინომ შეხედა სახლისკენ, სადაც შეეძლო დაენახა გიორგი, რომელიც ესაუბრებოდა ელენეს ტერასაზე. გონი კი, თქვა პატარა ღიმილით. გიორგი. მან მოგცა ახალი შანსი. ახალი დასაწყისი. თამარმა გაჰყვა მის მზერას. ის კარგი ჩანს. განსხვავებული მამისგან. ასეა, დაუქნია თავი ნინომ. ის არის ყველაზე კეთილი და უხვი ადამიანი, ვისაც კი ვიცნობ. გიყვარს, ვკითხა თამარმა უცებ. ნინო გაოცდა კითხვაზე, მაგრამ სანამ პასუხის გაცემას შეძლებდა, დაინახეს გიორგი, რომელიც მიუახლოვდათ პლაჟის გავლით, მისი გამომეტყველება სერიოზული. ნინო, დაუძახა. საუბარი გჭირდება. მნიშვნელოვანია. მისი ხმის ტონმა ნინო დააძაბა. რაღაც შეიცვალა. სახლში დაბრუნებისას გიორგი მოამბო მათ, რაც ელენემ გაუმხილა ლევანის შესახებ. ნინო გაფითრდა მაშინ, როცა თამარი მის ხელს მაგრად უჭერდა. რას ვაპირებთ? იკითხა ნინო, შიში აშკარა იყო მის ხმაში. გიორგიმ ორივეს შეხედა გადაწყვეტილებით. დაგიცავთ. ორივეს. ხვალვე დაუბრუნდებით სახლში. იქ უსაფრთხოდ იქნებით, სანამ ამას ერთხელ და სამუდამოდ მოვაგვარებთ. ნინომ თანხმობის ნიშნად თავი დაუქნია, მადლიერი მისი ძალისთვის. თამარი, თუმცა მერყეობდა. რა ხდება, შვილო? იკითხა ნინომ. თამარმა შეხედა გიორგის, შემდეგ თავის დედას. უბრალოდ. ყველაფერი ისე სწრაფად ხდება. რამდენიმე დღის წინ არც კი ვიცოდი, სად იყავით, დედა. და ახლა ვაპირებთ გადავიდეთ საცხოვრებლად კაცთან, რომელსაც ძლივს ვიცნობ. გიორგი დაიჩოქა თამარის წინაშე, მისი ხმარბილი, მაგრამ მტკიცე, მესმის შენი შეშფოთება, თამარ. არ ვაპირებ ვინმეს ჩანაცვლებას შენს ცხოვრებაში. მხოლოდ მსურს, რომ შენ და შენი დედა უსაფრთხოდ იყოთ. გპირდები, რომ ყველაფერს გავაკეთებ, რაც ჩემს ძალაშია, რომ დაგიცვათ. თამარმა დიდხანს უყურა, თითქოს აფასებდა მას. საბოლოოდ, თავი დაუქნია. კარგი. წამოვალ თქვენთან. სანამ მომზადებას იწყებდნენ მეორე დღეს გასამგზავრებლად, ვერც ერთი მათგანი ვერ იშორებდა გრძნობას, რომ ისინი რაღაც დიდის ზღვარზე იდგნენ. შეხვედრამ მოიტანა სიხარული, მაგრამ ასევე ამოათხარა საიდუმლოებები და საფრთხეები, რომლებიც ემუქრებოდნენ იმ მყიფე ბედნიერებას, რომელიც მათ იპოვეს. რაც მათ არ იცოდნენ, იყო ის, რომ ნამდვილი გამოწვევა მხოლოდ იწყებოდა. ლევანი არ იყო ერთადერთი წარსულის მოჩვენება, რომელიც ემუქრებოდა მათ მომავალს, და მალე აღმოაჩენდნენ, რომ მათი ცხოვრება უფრო გადაჯაჭვული იყო, ვიდრე ოდესმე წარმოედგინათ. დაბრუნება ციკლაურების სახლში დაძაბული იყო. ნინო და თამარი აღფრთოვანებულები იყვნენ ადგილის სიმდიდრით, მაგრამ ლევანის მუქარის ჩრდილი აწვებოდა ყველას.
გიორგი, გადაწყვეტილი მათ უსაფრთხოდ შენახვაზე, გააძლიერა საკუთრების უსაფრთხოება. ერთ ღამეს, როდესაც თამარს ეძინა, ნინო მიპოვა გიორგი თავის კაბინეტში, ამოწმებდა რაღაც საბუთებს შეკრული წარბებით. გიორგი დაუძახა რბილად. ყველაფერი კარგად არის. მან აიხედა გაკვირვებული მისი ყოფნით. ნინო, მე. დიახ, ყველაფერი კარგადაა. უბრალოდ ვამოწმებდი ზოგიერთ ძველ დოკუმენტს. ნინო მიუახლოვდა, ცნობის მოყვარე. რა სახის დოკუმენტებს? გიორგიმ ყოყმანი დაიწყო ერთი მომენტით პასუხის გაცემამდე. ეს ოჯახური ჩანაწერებია. იცი, არის რაღაც, რაც არ მithქვამს ჩემი წარსულის შესახებ. ნინო დაჯდა მის წინ დაინტრიგებული. რის შესახებ? გიორგიმ ღრმად ამოისუნთქა, სანამ გააგრძელებდა. მრავალი წლის წინ, როდესაც ახალგაზრდა ვიყავი, მოკლედ ვიყავი დაქორწინებული. ჩემი მეუღლე. ის დაიღუპა უბედურ შემთხვევაში ჩვენი დაშორებიდან ცოტა ხანში. ნინო მიგრძნო თანაგრძნობის ჩხვლეტა. ო, გიორგი, ძალიან მწუხვარ. მან თავი დაუქნია, მადლობდა მის თანაგრძნობას. გმადლობ. მაგრამ არის მეტიც. სიკვდილამდე მან მითხრა, რომ ორსულად იყო, როდესაც დავშორდით. რომ ჰყავდა ქალიშვილი. ნინოს თვალები ფართოდ გაიხსნა. ჰყავს ქალიშვილი. ასე მგონია, უპასუხა გიორგიმ, მისი ხმა ემოციით იყო სავსე. მაგრამ ვერასდროს ვიპოვე. ჩემმა მეუღლემ გააშვილა ისე, რომ არაფერი მითხრა. წლები გავატარე მის ძებნაში, უშედეგოდ. ნინომ აიღო მისი ხელი, შეძრული მისი აღიარებით. და ფიქრობ, რომ ეს დოკუმენტები დაგეხმარება მის პოვნაში. გიორგიმ თავი დაუქნია. იმედი მაქვს. მაგრამ არის კიდევ რაღაც, ნინო. რაღაც, რაც მაწუხებს მას შემდეგ, რაც გაგიცანი. რა არის? იკითხა მან გრძნობდა უცნაურ წინათგრძნობას. თარიღები, თქვა გიორგიმ, უჩვენებდა ზოგიერთ საბუთს. ჩემი ქალიშვილი დაიბადებოდა დაახლოებით იმავე დროს, როცა შენ. და არის დეტალები შენს ისტორიაში, შენს წარსულში, რომლებიც ემთხვევა იმ მცირეს, რაც ვიცი მის შესახებ. ნინო მიგრძნო, რომ ჰაერი აკლდებოდა. გიორგი, რას ამბობ? მან შეხედა, მისი თვალები სავსე იყო იმედისა და შიშის ნაზავით. ნინო, მგონია, რომ არსებობს შესაძლებლობა, რომ შენ ხარ ჩემი ქალიშვილი. სიჩუმე, რომელიც მოხვა, ყურის წამღები იყო. ნინო გაშეშდა, ცდილობდა გაიაზრებინა, რაც ახლახანს მოისმინა. მისი გონება იყო აზრებისა და ემოციების ქარიშხალი. მაგრამ როგორ მოახერხა ბოლოს თქმა? ჩემი მშობლები. შესაძლოა ყოფილიყვნენ შენი მიმღები მშობლები, დაასრულა გიორგიმ რბილად. ნინო, ვიცი, რომ ეს ბევრია გასააზრებლად. და შესაძლოა ვწდებოდე. მაგრამ მჭირდებოდა მეთქვა. გვჭირდება სიმართლის გარკვევა. ნინო წამოდგა, ოდნავ ბარბაცებდა. გჭირდება ჰაერი. ის აჩქარებით გავიდა ბაღში, გიორგი მიჰყვა. ღამე სუფთა იყო და ნიავმა დაეხმარა ოდნავ გონების გაწმენდაში. თუ ეს მართალია, თქვა საბოლოოდ, გიორგისკენ შემობრუნდა. თუ მე ვარ შენი ქალიშვილი. რას ნიშნავს ეს ჩვენთვის? თამარისთვის. გიორგი მიუახლოვდა, აიღო მისი ხელები თავისებში. ეს ნიშნავს, რომ ხარ ოჯახი, ნინო. რომ ყოველთვის იყავი. და რომ თამარი არის ჩემი შვილიშვილი. ეს ნიშნავს, რომ რაც არ უნდა მოხდეს ლევანთან, არასდროს იქნებით მარტო. ნინო მიგრძნო ცრემლები, რომლებიც მის ლოყებზე ჩამოდიოდა. მამის ყოლის იდეა, ნამდვილი მამის, რომელსაც ეყვარებოდა და დაიცავდა, გამაოგნებელი იყო. როგორ შეგვიძლია დარწმუნება? იკითხა. შეგვიძლია გავაკეთოთ დმის ტესტი, შესთავაზა გიორგიმ. თუ თანახმა ხარ, რა თქმა უნდა. ნინომ ნელა დაუქნია თავი. დიახ, მგონი უნდა ვიცოდეთ. სანამ ისინი ჩახუტებულები იდგნენ ვარსკვლავებით სავსე ცის ქვეშ, ვერც ერთმა ვერ შეამჩნია ფიგურა, რომელიც უთვალთვალებდა სახლის ფანჯრიდან. თამარმა მოისმინა მთელი საუბარი და მისი ახალგაზრდა გონება ცდილობდა გაიგო იმ გამოცხადებების შედეგები, რომლებიც ახლახანს აღმოაჩინა. რაც არც ერთმა მათგანმა არ იცოდა, იყო ის, რომ ეს გამოცხადება მხოლოდ დასაწყისი იყო. წარსულს ჯერ კიდევ ჰქონდა უფრო მეტი საიდუმლო და მალე ისინი აღმოჩნდებოდნენ გადაწყვეტილებების წინაშე, რომლებიც გამოცდიდნენ ოჯახურ კავშირებს, რომლებსაც ისინი მხოლოდ ახლა აღმოაჩენდნენ.
შემდეგი დღეები იყო ემოციური მთის მწვერვალი ყველასთვის ციკლაურების სახლში. ნინო და გიორგი შეთანხმდნენ მის ტესტის ჩატარებაზე, მაგრამ შედეგების მოლოდინი ყველას მუდმივი შფოთვის მდგომარეობაში ამყოფებდა. თამარი თავის მხრივ ინახავდა სიჩუმეს იმის შესახებ, რაც მოისმინა, აკვირდებოდა დედას და გიორგის ახალი თვალებით. აზრი, რომ ეს კეთილი და უხვი კაცი შეიძლება იყოს მისი ბაბუა, ავსებდა ემოციისა და დაბნეულობის ნაზავით. ერთ დილას, როდესაც ნინო ხატავდა თავის სტუდიაში, ცდილობდა თავისი ემოციების არხვას, თამარი შეიპარა. დედა, თქვა, მისი ხმა ძლივს ჩურჩული. შეგვიძლია ვისაუბროთ? ნინომ გვერდზე გადადო ფუნჯები, შეამჩნია სერიოზულობა ქალიშვილის სახეზე. რა თქმა უნდა, შვილო. რა ხდება? თამარმა ჩაისუნთქა, სანამ ალაპარაკდებოდა. გავიგონე. შენ და გიორგი იმღამეს ბაღში. ნინომ იგრძნო, რომ სისხლი გაეკინა. ო, თამარ. მართალია, იკითხა ახალგაზრდამ, მისი თვალები სავსე იყო შეკავებული ცრემლებით. გიორგი შეიძლება იყოს ჩემი ბაბუა. ნინომ ჩაიხუტა შვილი, გრძნობდა იმდენი საიდუმლოსა და ნახევრად სიმართლის ტვირთს. ეს შესაძლებელია, შვილო. ვცდილობთ გავარკვიოთ. თამარი ოდნავ გამოეყო, შეხედა დედას ცნობის მოყვარეობისა და საყვედურის ნაზავით. რატომ არ მითხარი? ო, ჩემო გოგონა, ამოიოხრა ნინომ. მინდოდა დაგეცავი. არ მინდოდა ცრუ იმედების მოცემა, სანამ დარწმუნებული არ ვიქნებოდით. სანამ თამარი შეძლებდა პასუხის გაცემას, შეწყვეტილები იყვნენ ბაღიდან მომავალი ხმაურით. ორივე გაიქცა ფანჯარასთან, რომ ენახათ რა ხდებოდა. რაც დაინახეს, გააშეშათ. ლევანი იდგა საკუთრების შესასვლელთან, ყვიროდა და მოითხოვდა ნინოსა და თამარის ნახვას. გიორგი იქ იდგა, უპირისპირდებოდა სიმშვიდით, რომელიც ძლივს ფარავდა მის სიბრაზეს. არ გაქვთ უფლება, გამყოფოთ მათგან, ყვიროდა ლევანი. ისინი ჩემი ოჯახი არიან. აღარ არიან, ლევან, უპასუხა გიორგი სიმტკიცით. ნინო და თამარი აქ არიან საკუთარი ნებით და შენ აქ მისაღები არ ხარ. ლევანი, გაცოფებული, შეეცადა გიორგის გვერდით აცლას შესასვლელად. იმ მომენტში ნინო და თამარი ჩაირბინეს ბაღში. საკმარისია, დაიყვირა ნინომ, ჩადგა ორ კაცს შორის. ლევან, უნდა წახვიდე. აღარ გაქვს ჩვენზე არანაირი ძალაუფლება. ლევანმა შეხედა, მისი თვალები სისხლით სავსე. ასე ფიქრობ? ფიქრობ, რომ ეს მდიდარი მოხუცი უკეთ დაგიცავს, ვიდრე მე. რა იცის მან ჩვენი ისტორიის, ჩვენი ოჯახის შესახებ. უფრო მეტი ვიდრე ფიქრობ, ჩაერია თამარი, ყველას გააოცა. ის შეიძლება იყოს ჩემი ნამდვილი ბაბუა. სამარისებური სიჩუმე ჩამოცვა ბაღზე. ლევანმა შეხედა თამარს, შემდეგ ნინოს და საბოლოოდ გიორგის, მისი სახეურწმუნობისა და სიბრაზის ნიღაბი. რაზე ლაპარაკობს, მოითხოვა ცოდნა. სწორედ მაშინ გიორგიმ წინ გადადგა ნაბიჯი, მისი ხმა მშვიდი, მაგრამ მტკიცე. ლევან, ბევრი რამ არ იცი. ნინო შეიძლება იყოს ჩემი ბიოლოგიური ქალიშვილი, რაც თამარს ჩემს შვილიშვილად აქცევს. ველოდებით დმის ტესტის შედეგებს, რომ დავადასტუროთ. ლევანი უკან დაიხია, გაოგნებული გამოცხადებით. არა. არ შეიძლება. თქვით. იმ მომენტში მანქანა გაჩერდა საკუთრების წინ. მისგან გადმოვიდა შუახნის კაცი, კონვერტით ხელში. ბატონო ციკლაური, დაუძახა. მომაქვს შედეგები, რომლებიც მოითხოვეთ. ყველა გაჩერდა. სიმართლის მომენტი მოვიდა და არც ერთი არ იყო მზად იმ შედეგებისთვის, რომლებსაც ის მოიტანდა. გიორგიმ კონვერტი აიღო მოკანკალე ხელებით. ნინო და თამარი მიუახლოვდნენ, მაშინ როცა ლევანი აკვირდებოდა, ვერ მოძრაობდა. გინდათ რომ გავხსნა? იკითხა გიორგიმ, ნინოს უყურებდა. მან თავი დაუქნია, აიღო თამარის ხელი. ერთად, თქვა. გიორგიმ გახსნა კონვერტი და ჩუმად წაიკითხა შინაარსი. მისი სახე გაიარა ემოციების სერიამ, გაკვირვება, სიხარული და საბოლოოდ ღრმა ემოცია. ნინო, თქვა მისი ხმა ემოციით გატეხილი. შენ ხარ ჩემი ქალიშვილი. და თამარი. ჩემი შვილიშვილი. ბაღი აფეთქდა ემოციების ქარიშხალში. ნინომ და თამარმა ჩაიხუტეს გიორგის სიხარულის ცრემლები ჩამოდიოდათ სახეებზე. ლევანი ერთი მომენტით დავიწყებული აკვირდებოდა სცენას ურწმუნობისა და დამარცხების ნაზავით. ეს არაფერს ცვლის, დაიღრინა საბოლოოდ, ყველას ყურადღება მიიპყრო. თამარი ჯერ კიდევ ჩემი ქალიშვილია.
გიორგი შემოbrუნდა მისკენ, მისი სახე სერიოზული, მაგრამ თანაგრძნობით სავსე. ლევან მესმის, რომ ეს შენთვის რთულია. მაგრამ უნდა გაიგო, რომ საქმეები შეიცვალა. ნინო და თამარი ახლა ჩემი ოჯახი არიან და გავაკეთებ ყველაფერს, რაც ჩემს ძალაშია, რომ დავიცვა და ბედნიერი გავხადო ისინი. ლევანმა შეხედა ყველას, მისი სიბრაზე გადავიდა მწარე შეგუებაში. სიტყვის უთქმელად შემოbrუნდა და წავიდა, დატოვა უპასუხო კითხვების კვალი და გაურკვეველი მომავალი. სანამ ახალი ოჯახი ჩახუტებული იყო, აცნობიერებდნენ, რომ მათი ცხოვრება სამუდამოდ შეიცვალა, მათ არ შეეძლოთ არ ეფიქრათ, რა სხვა საიდუმლოებები და გამოწვევები ელოდებოდათ მომავალში. სიმართლე გამოაშკარავდა, მაგრამ მასთან ერთად მოვიდა ახალი პასუხისმგებლობები და გადაწყვეტილებები, რომლებსაც მოუწევდათ ერთად გამკლავება. დღეები, რომლებიც მოჰყვა გამოცხადებას, იყო ემოციური მთის მწვერვალი ახლად აღმოჩენილი ციკლაურების ოჯახისთვის. ნინო, გიორგი და თამარი აღმოჩნდნენ უცნობ წყლებში ნავიგაციის პროცესში, ცდილობდნენ თავიანთი ურთიერთობების თავიდან განსაზღვრას და იმის გაგებას, რას ნიშნავდა ოჯახად ყოფნა. ერთ საღამოს, როდესაც გიორგი და ნინო ტერასაზე ჩაის სვამდნენ, უყურებდნენ თამარს, რომელიც ბაღში ხატავდა, გიორგიმ დაარღვია სიჩუმე. ნინო დაიწყო მისი ხმა ემოციით სავსე, იმდენი რამ მინდა გითხრა, იმდენი დაკარგული დრო ანაზღაურებული. ნინომ შეხედა, მისი თვალები ბრწყინავდა შეკავებული წრემლებით. ვიცი, მა. გიორგი. გაასწორა, ჯერ კიდევ არ იყო შეჩვეული მამად მოხსენიებას. გიორგიმ აიღო მისი ხელი. შეგიძლია დამიძახო, როგორც თავს კომფორტულად გრძნობ. ვიცი, რომ ეს ახალია ორივესთვის. ნინომ თავი დაუქნია მადლიერი მისი გაგებისთვის. უბრალოდ. მთელი ჩემი ცხოვრების განმავლობაში გრძნობდი, რომ რაღაც აკლდა. და ახლა იმის ცოდნა, რომ ეს იყავი შენ. გამაოგნებელია. გეძებდი, თქვა გიორგიმ, მისი ხმა გატეხილი. წლების განმავლობაში გეძებდი. რომ ცოდნოდა. ვერ იცოდი, შეაწყვეტინა ნინომ ბბილად, თავარია, რომ ვიპოვეთ ერთმანეთი ახლა. სანამ საუბრობდნენ, თამარი მოუახლოვდათ, მისი ცნობის მოყვარე თვალები ფიქსირებული იყო მათზე. შემიძლია შემოგიერთდეთ, იკითხა მორცხვად. რა თქმა უნდა, შვილო, უპასუხა ნინომ, გაუკეთა ადგილი. გიორგიმ შეხედა შვილიშვილს თაყვანისცემით. თამარ, მინდა იცოდე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ახლა ხანს შემოვედი შენს ცხოვრებაში, უკვე მიყვარხარ მთელი ჩემი გულით. თამარმა გაიღიმა, მაგრამ იყო შეშფოთების ჩრდილი მის თვალებში. რა მოხდება? ლევანთან. ის ჯერ კიდევ ჩემი მამა, ხომ? ნინომ და გიორგიმ გაცვალეს მზერა. ეს იყო მგრძნობიარე თემა, რომელიც იცოდნენ, რომ ადრე თუ გვიან უნდა განეხილათ. თამარ დაიწყო ნინომ ფრთხილად, ლევანმა გაგზარდა და ეს არ შეიცვლება. მაგრამ მისი ქცევა. რაც გააკეთა. არ იყო სწორი. დედა შენს მართალი აქვს, დაამატა გიორგიმ. ლევანმა შეცდომები დაუშვა, მაგრამ ეს არ შლის იმ წლებს, რომლებიც შენთან გაატარა. თუმცა, ახლა გვაქვს შესაძლებლობა ვიყოთ ახალი ოჯახი, რომელიც დაფუძნებულია სიყვარულსა და ურთიერთპატივისცემაზე. თამარმა ნელა დაუქნია თავი, ამუშავებდა მათ სიტყვებს. თქვენი აზრით, ოდესმე შეიცვლება? გახდება უკეთესი. ნინომ ჩაიხუტა ქალიშვილი. არ ვიცი, შვილო. ეს მასზეა დამოკიდებული. მაგრამ რაც ვიცი არის ის, რომ ახლა უსაფრთხოდ ვართ და ერთად. დღეები გადაიქცა კვირებად და ნელ-ნელა ციკლაურების სახლი აივსო სიცილითა და სიყვარულით. ნინომ განაახლა ხატვა განახლებული ძალით თქმიდა ნაწარმოებებს, რომლებიც ასახავდნენ მის ახალ რეალობას. თამარი აყვავდა ბაბუის სიყვარულის ქვეშ, აღმოაჩინა მასში მენტორი და მეგობარი. თუმცა, ლევანის ჩრდილი კვლავ იყო. მიუხედავად იმისა, რომ არ გამოჩენილა იმ დღის შემდეგ ბაღში, ყველა მიცოდა, რომ ეს მხოლოდ დროის საკითხი იყო, სანამ კვლავ შემოვიდოდა მათ ცხოვრებაში. ერთ დილას, როდესაც საუზმობდნენ, კარის ზარი გაისმა. გიორგი წავიდა პასუხის გასაცემად, დაბრუნდა მომენტების შემდეგ სერიოზული გამომეტყველებით. ნინო, თამარ, თქვა მისი ხმა დაძაბული. არის ვიღაც, ვისაც სურს ჩვენთან საუბარი. ორივე ერთმანეთს შეხედა, გრძნობდნენ შიშისა და ცნობის მოყვარეობის ნაზავს. როდესაც გიორგიმ შემოიყვანა სტუმარი, ისინი უსუნთქვოდ დარჩნენ. ეს იყო ლევანი, მაგრამ არა ის ლევანი, რომელსაც იცნობდნენ. ეს კაცი უფრო მოხუცებული ჩანდა, დაღლილი და გასაოცრად ფხიზელი. ნინო, თამარ, თქვა გატეხილი ხმით. ნე. ჭირდება თქვენთან საუბარი.
ნინომ ინსტინქტურად დადგა თამარის წინ, მაშინ როცა გიორგი რჩებოდა ფხიზლად მზად ჩარევისთვის, თუ საჭირო იქნებოდა. რა გინდა, ლევან? იკითხა ნინომ, მისი ხმა მტკიცე, მაგრამ ფრთხილი. ლევანმა მზერა დახარა, აშკარად შერცხვენილი. მოვედი ბოდიშის მოსახდელად. ვიცი, რომ არ ვიმსახურებ თქვენს პატიებას, მაგრამ ვიყავი რეაბილიტაციაში. ვცდილობ შეცვლას. დაძაბული სიჩუმე დაეუფლა ოთახს. თამარი იყო პირველი, ვინც დაარღვია. მართალია, იკითხა მისი ხმა იმედისა და უნდობლობის ნაზავი. ნამდვილად ვცდილობ შეცვლას? ლევანმა თავი დაუქნია, წრემლები თვალებში. დიახ, ჩემო გოგონა. იმის შემდეგ, რაც აქ მოხდა. მივხვდი მთელ ზიანს, რომელიც მომიყენებია. ვეღარ გავაგრძელებდი ასე, ნინო და გიორგი გაცვალეს მზერა. ორივეს შეეძლო დაენახა ცვლილება ლევანში, მაგრამ წლების ტკივილი და უნდობლობა ადვილად არ იშლებოდა. ლევან დაიწყო გიორგიმ, მისი ხმა გასაოცრად კეთილი. ვაფასებთ, რომ მოხვედი. მაგრამ უნდა გესმოდეს, რომ დრო დაგჭირდება. ნდობა მოიპოვება. ლევანმა თავი დაუქნია. მესმის. არ ველი, რომ მაშინვე მაპატიებთ. მხოლოდ მინდოდა გცოდნოდათ, რომ მუშაობ საკუთარ თავზე. თამარისთვის, თქვენთვის. ჩემთვის. ნინო, რომელიც აქამდე ჩუმად იყო, საბოლოოდ ალაპარაკდა. ლევან, რაც გააკეთე. ზიანი, რომელიც მიაყენე. არ იქნება ადვილი გადასალახი. მაგრამ ის ფაქტი, რომ აქ ხარ, აღიარებ შენს შეცდომებს, არის პირველი ნაბიჯი. თამარი წრემლიანი თვალებით გადადგა ნაბიჯს ლევანისკენ. მამა, ნამდვილად გსურს ჩვენს ცხოვრებაში ყოფნა. ლევანმა შეხედა სიყვარულისა და სინანულის ნაზავი სახეზე. მსოფლიოში ყველაფერზე მეტად შვილო. თუ მომცემთ შანსს, მინდა დაგიმტკიცოთ, რომ შემიძლია ვიყო უკეთესი. გიორგი დაინახა რა ემოცია შვილიშვილის თვალებში, მიიღო გადაწყვეტილება. ლევან, რა სიტყვი, თუ კვირაში ერთხელ შევხვდებით. შეგვიძლია დავიწყოთ ნელა, აღვადგინოთ ნდობა ნაბიჯ. ნინომ გაკვირვებით და მადლიერებით შეხედა გიორგის. მისმა პატიების უნარმა და ოჯახის ერთად შენარჩუნების სურვილმა ღრმად შეძრა. ლევანი, აშკარად აღელებული, თავი დაუქნია. გმადლობთ ყველას. გპირდებით, რომ ამჯერად არ გაგაწბილებთ. როდესაც ლევანი ემშვიდობებოდა, პირდებოდა, რომ მომავალ კვირას დაბრუნდებოდა, ციკლაურების ოჯახი დარჩა სიჩუმეში, ამუშავებდნენ იმას, რაც მოხდა. გჯერათ, რომ მართლა შეიცვალა? იკითხა თამარმა, დაარღვია სიჩუმე. ნინომ ჩაიხუტა. დრო გვიჩვენებს, შვილო. მაგრამ მივცემთ შანსს, რომ დაამტკიცოს. გიორგიმ თავი დაუქნია, შეუერთდა ჩახუტებას. თავარია, რომ ერთად ვართ. შევხვდებით ამას, როგორც ოჯახი. კვირებისა და თვეების განმავლობაში, რომლებიც მოჰყვა, ციკლაურების ოჯახი ნავიგაციას ახდენდა ხელვიან, მაგრამ იმედის მომცემ წყლებში. ლევანმა შეასრულა თავისი სიტყვა, ესწრებოდა ყოველკვირეულ შეხვედრებს და აჩვენებდა მუდმივ პროგრესს მის გამოჯანმრთელებაში. ნელ-ნელა, წარსულის ჭრილობები დაიწყეს შეხორცება. ნინო მიპოვა თავის ხელოვნებაში გზა, რომ გადაემუშავებინა თავისი ემოციები, შექმნა ნახატების სერია, რომლებიც ასახავდნენ მისი ოჯახის მოგზაურობას ტკივილიდან შერიგებამდე. გიორგი თავის მხრივ მიეძღვნა იმას, რომ ყოფილიყო მამა და ბაბუა, რომელზეც ყოველთვის ოცნებობდა, უჭერდა მხარს ნინოს და თამარს ყოველ ნაბიჯზე. თამარი, მოქცეული სიყვარულს შორის თავისი ბიოლოგიური მამისადმი და მზარდ სითბოს ახლად აღმოჩენილი ბაბუისადმი, ისწავლა ფასეული გაკვეთილები პატიებისა და მეორე შანსების მნიშვნელობის შესახებ. ერთ საღამოს, როდესაც მთელი ოჯახი ლევანის ჩათვლით იზიარებდა სადილს ბაღში, ნინომ მიმოიხედა და იგრძნო მადლიერების ტალღა. გზა რთული იყო, სავსე მოულოდნელი მოსახოვებით და შოკის მომგვრელი გამოცხადებებით, მაგრამ აი ისინი იყვნენ გაერთიანებულები სიყვარულითა და უკეთესი მომავლის შექმნის გადაწყვეტილებით. გიორგიმ შეამჩნია რა ნინოს ჩაფიქრებული მზერა, აიღო მისი ხელი. რაზე ფიქრობ, შვილო? ნინომ გაიგიმა ბედნიერების წრემლები თვალებში. იმაზე, რა გამართლებულები ვართ. როგორ შეგვაერთა ბედმა ყველაზე მოულოდნელი გზით. თამარმა, რომელიც იჯდა ლევანსა და გიორგის შორის, თავი დაუქნია. ჩვენ ვართ არაჩვეულებრივი ოჯახი, არა? ლევანმა რბილად გაიცინა. ნამდვილად ვართ. მაგრამ ეს გვხვდის განსაკუთრებულებს. გიორგი მაცია ჭიქა. ჩვენი ოჯახისთვის.
მეორე შანსებისა და ახალი დასაწყისებისთვის. ყველა შეუერთდა სადღეგრძელოს, მათი ჩიქები აწკრიალ და საღამოს მზის ქვეშ. მომავალი ჯერ კიდევ გაურკვეველი იყო, მაგრამ ახლა მას ერთად შეხვდებოდნენ, როგორც ოჯახი, რომლის ყოფნაც ყოველთვის იყო მათი ბედისწერა. დრო გავიდა და მასთან ერთად ციკლაურების სახლში ცხოვრებამ ახალი რიტმი იპოვა. ნინომ, შთაგონებულმა თავისი პირადი გამოცდილებით გადაწყვიტა თავისი მხატვრული ნიჭი ახალი მიმართულებით წაეყვანა. გიორგის უპირობო მხარდაჭერითა და თამარის ენთუზიაზმით, მან დააფუძნა არაკომერციული ორგანიზაცია, რომელიც ეძღვნებოდა ქალებისა და ბავშვების დახმარებას, რომლებიც გაურბოდნენ ოჯახური ძალადობის სიტუაციებს. ხელოვნება განკურნებისთვის, როგორც უწოდეს პროექტს, სთავაზობდა სახელოვნებო თერაპიის სემინარებს და უსაფრთხო სივრცეს, სადაც მსხვერპლებს შეეძლოთ თავიანთი ცხოვრების აღდგენა. ნინო, რომელმაც პირველ წყაროდან იცოდა ხელოვნების მკურნავი ძალა, გახდა შთამაგონებელი ფიგურა მრავალი ქალისთვის, რომლებიც ეძებდნენ ახალ დასაწყისს. გიორგი ამაკი თავისი ქალიშვილის ინიციატივით არა მხოლოდ უზრუნველყოფდა საწყის ფინანსურ მხარდაჭერას, არამედ აქტიურად ჩაერთო ფონდის მართვაში. მისთვის ეს იყო დაკარგული წლების გამოსყიდვის გზა და დადებითი განსხვავების შეტანა მსოფლიოში. თამარი, ახლა უკვე აყვავებული მოზარდი, იპოვა საკუთარი ვნება ფოტოგრაფიაში. ის აღბეჭდავდა იმ ქალებისა და ბავშვების გადარჩენის ისტორიებს, რომლებიც გადიოდნენ ფონდში, ქმნიდა ძლიერ ვიზუალურ ნარატივებს, რომლებიც ეხმარებოდნენ ცნობიერების ამაღლებას ძალადობის ციკლის გარღვევის მნიშვნელობაზე. ერთ საღამოს, როდესაც ნინო და გიორგი განიხილავდნენ ფონდის გაფართოების გეგმებს, თამარი შევარდა სტუდიაში, სავსე ენთუზიაზმით. დედა, ბაბუა, შესწახა, იქნევდა კონვერტს ხელში. მიმიღეს ვიზუალური ხელოვნების სკოლაში. ნინომ ჩაიხუტა ქალიშვილი, სიამაყის ცრემლები თვალებში. ო, შვილო, გილოცავ. ვიცოდი, რომ შეძლებდი. გიორგი შეუერთდა ჩახუტებას, მისი გული ბედნიერებით სავსე. ძალიან ვამაყობ შენით, ჩემო პატარა მხატვარო. ზეიმის შუაში, კარის ზარი გაისმა. მომენტების შემდეგ ლევანი შემოვიდა ოთახში, ფრთხილი ღიმილით სახეზე. იმედია არ ვაწყვეტინებ, თქვა, შეამჩნია საზეიმო ატმოსფერო. მამა, შესწახა თამარმა, გაიქცა მის ჩასახუტებლად. მიმიღეს ხელოვნების სკოლაში. ლევანმა მაგრად ჩაიხუტა, მისი სახე განათდა მამობრივი სიამაყით. ეს ჩემი გოგოა. ყოველთვის ვიცოდი, რომ დიდ საქმეებს გააკეთებდი. ნინო და გიორგი აკვირდებოდნენ სცენას ემოციების ნაზავით. შერიგებისკენ გზა გრძელი და რთული იყო, მაგრამ ასეთი მომენტები ამტკიცებდნენ, რომ ყველაფერი ღირდა. ლევან, თქვა გიორგიმ, გაუწოდა ხელი. მიხარია, რომ აქ ხარ, რომ გაიზიარო ეს მომენტი. ლევანმა აიღო მისი ხელი, მადლიერება თვალებში. გმადლობთ, რომ საშუალება მომეცით ვიყო ამის ნაწილი. თქვენი ცხოვრების. ნინო, შეძრული სცენით უცებ გაუჩნდა აზრი. რა სიტყვით, თუ ყველანი ერთად ვიზეიმებთ? შეგვიძლია გავაკეთოთ განსაკუთრებული ვახშამი. წინადადება მიღებული იყო ენთუზიაზმით ყველას მიერ. როდესაც სამზარეულოსკენ მიემართებოდნენ ვახშმის მოსამზადებლად, თითოეული ფიქრობდა იმ საოცარ მოგზაურობაზე, რომელმაც ამ მომენტამდე მიიყვანა. ნინო, გარშემორტყმული თავისი არაჩვეულებრივი, მაგრამ სიყვარულით სავსე ოჯახით, შეჩერდა წამით, რომ აღეფრთოვანებინა ერთ-ერთი მისი ნახატი, რომელიც დერეფანში ეკიდა. ეს იყო ტილო, რომელიც შექმნა მას შემდეგ, რაც აღმოაჩინა, რომ გიორგი იყო მისი ბიოლოგიური მამა. მასზე ხაზები და ფერები იკვეთებოდნენ ქაოტურად თავიდან, მაგრამ თანდათან ერწყმოდნენ ჰარმონიულ და ლამაზ ნიმუშს. ეს ჩვენსავით არის, არა? თქვა თამარმა, შეამჩნია დედის მზერა. ნინომ გაიგიმა, ჩაიხუტა ქალიშვილი. ზუსტად ასეა. საწყისი ქაოსიდან წარმოიშვა რაღაც ლამაზი. სადღესასწაულო ვახშამი იყო სიხარულისა და გააზრების მომენტი ყველასთვის. სიცილსა და ამბებს შორის თითოეულმა გაიზიარა თავისი იმედები მომავლისთვის. მინდა, რომ ხელოვნება განკურნებისთვის მივიდეს მეტ ქალაქში, თქვა ნინომ ვნებით. არიან იმდენი ქალები და ბავშვები, რომლებსაც სჭირდებათ დახმარება. გიორგიმ თავი დაუქნია, მხარს უჭერდა ქალიშვილის იდეას, შეგვიძლია განვიხილოთ ფილიალების გახსნა სხვა რეგიონებში. ჰყავს რამდენიმე კონტაქტი, რომლებსაც შეუძლიათ დაგვეხმარონ. ლევანი, რომელიც ყურადღებით უსმენდა, ჩაახველა. ნე. მინდა დაგეხმაროთ მეც, თუ ნებას დამრთავთ. შესაძლოა მქონდეს საუბრები ჩემი გამოჯანმრთელების პროცესის შესახებ, ვაჩვენო, რომ ცვლილება შესაძლებელია. ნინომ და გიორგიმ გაცვალეს გაკვირვებისა და მოწონების მზერა. ვფიქრობ, ეს ძალიან ღირებული იქნებოდა, ლევან, თქვა ნინომ გულწრფელი ღიმილით.
თამარი აღფრთოვანებული იმ მიმართულებით, რომელსაც იღებდა საუბარი, დაამატა და მე შემიძლია ყველაფერი დავაფიქსირო. შევქმნა ფოტოპროექტი ტრანსფორმაციისა და განკურნების შესახებ. ენერგია მაგიდასთან იყო ელექტრული, სავსე შესაძლებლობებითა და იმედით. გიორგიმ კიდევ ერთხელ აწია ჭიქა. მომავლისთვის, ახალი დასაწყისებისთვის და ამ ლამაზი ოჯახისთვის, რომელიც ავაშენეთ. ყველამ სადღეგრძელო დალია მათი გულები სავსე მადლიერებითა და მოლოდინით იმის შესახებ, რაც მოვიდოდა. თვეები გაფრინდა და სანამ გააცნობიერებდნენ, დადგა ხელოვნება განკურნებისთვის პირველი ფილიალის გახსნის დღე ქალაქის გარეთ. ნინო იყო ნერვიული, მაგრამ აღფრთოვანებული, როდესაც ემზადებოდა ღონისძიებისთვის. მზად ხარ? იკითხა გიორგიმ, შეიხედა მის ოთახში. ნინომ ბოლოჯერ შეხედა თავს სარკეში, ასწორებდა კაბას. მგონი კი. უბრალოდ. ეს სიზმარს გავს იცი? რამდენიმე წლის წინ ვერც კი ვბედავდი ასეთ რამეზე ოცნებას. გიორგი მიუახლოვდა და ჩაიხუტა მხრებზე. ისევ ამაყობ შენით, შვილო. შენ გარდაქმენი შენი ტკივილი რაღაც ლამაზ და სასარგებლო რამე სხვებისთვის. იმ მომენტში თამარი შემოვარდა სირბილით კამერით ხელში. დედა, ბაბუა. უნდა ნახოთ ეს. მან წაიყვანა ისინი სახლის მთავარ დარბაზში, სადაც დიდი დაფარული ტილო იკავებდა მთელ კედელს. ლევანი იდგა მის გვერდით, ნერვიულობისა და მოლოდინის გამომეტყველებით. რა არის ეს? იკითხა ნინომ დაინტრიგებულმა. ლევანმა ჩაისუნთქა, სანამ უპასუხებდა. ეს არის საჩუქარი. შენთვის, ფონდისთვის. ჩვენი ოჯახისთვის. დრამატული ჟესტით გადაიწია ტილო. ყველანი უსუნთქოდ დარჩნენ. ეს იყო უზარმაზარი და ლამაზი კედლის მხატვრობა, რომელიც წარმოადგენდა მათი ოჯახის მოგზაურობას. მასზე შეიძლებოდა დაენახათ მათი ქარიშხლიანი წარსულის სცენები, მაგრამ ასევე შერიგებისა და იმედის მომენტები. ცენტრში ნინოს, გიორგის, თამარისა და ლევანის წარმოდგენა, ერთმანეთის ჩახუტებული, სიმბოლიზებას უკეთებდა აწმყოსა და მომავალს. ლევან ჩურჩულით თქვა ნინომ, ცრემლები თვალებში, საოცარია. ვამზადებდი საიდუმლოდ, ახსნა ლევანმა. მინდოდა გამეკეთებინა რაღაც განსაკუთრებული ამ დღისთვის. რომ მეჩვენებინა, რამდენს ნიშნავს ეს ოჯახი ჩემთვის და რამდენი ვისწავლე თქვენგან ყველასგან პატიებისა და განკურნების შესახებ. გიორგი აშკარად აღელვებული გაუწოდა ხელი ლევანს. ეს ლამაზი ჟესტია. გმადლობთ, რომ ხართ ამ მოგზაურობის ნაწილი ჩვენთან ერთად. თამარმა, რომელიც იღებდა ყველას რეაქციებს, დაუშვა კამერა წამით. ჩვენ ვართ არაჩვეულებრივი ოჯახი, მაგრამ მგონია, რომ ეს გვხვდის განსაკუთრებულებს. ნინომ ჩაიხუტა ქალიშვილი. მართალი ხარ, ჩემო სიყვარულო. და არაფრით შევცვლიდი ამას. გზა გახსნისკენ იყო ემოციებით სავსე. ახალი ცენტრი ხელოვნება განკურნებისთვის იყო ნათელი და მიმზიდველი სივრცე, შექმნილი იმისთვის, რომ უსაფრთხოდ ეგრძნოთ თავი მათ, ვინც იქ დახმარებას ეძებდა. გახსნის ცერემონიის დროს ნინომ გააკეთა შთამბეჭდავი სიტყვა თავისი გამოცდილებისა და იმის შესახებ, თუ როგორ იხსნა ხელოვნებამ. გიორგი მის გვერდით ვერ წყვეტდა სიამაყით ღიმილს. ლევანი მჯდომი აუდიტორიაში უსმენდა ყურადღებით მადლიერი მეორე შანსისთვის, რომელიც მისცეს. თამარი მოძრაობდა რა ადგილზე თავისი კამერით იჭერდა ყოველ მომენტს, ყოველ ღიმილს, ემოციის ყოველ წრემლს. მისი ფოტო გამოფენა, რომელიც აღბეჭდავდა ცენტრის შექმნის პროცესსა და პირველი მონაწილეების ზოგიერთ ისტორიას, იკავებდა გამორჩეულ ადგილს ერთ-ერთ დარბაზში. ღონისძიების ბოლოს, როდესაც ოჯახი იკრიბებოდა ჯგუფური ფოტოსთვის ახალი ცენტრის წინ, ნინომ ვერ აირიდა ფიქრი იმ საოცარ მოგზაურობაზე, რომელმაც აქამდე მოიყვანა ისინი. რაზე ფიქრობ? კითხა გიორგიმ, შეამჩნია მისი ჩაფიქრებული მზერა. ნინომ გაიღიმა, იყურებოდა გარშემო. თამარისკენ, რომელიც არეგულირებდა კამერას ფოტოსთვის. ლევანისკენ, რომელიც ცოცხლად საუბრობდა ზოგიერთ სტუმართან აღდგენის პროგრამების შესახებ. ქალებისა და ბავშვებისკენ, რომლებიც უკვე დაიწყეს მოსვლა, ეძებდნენ ახალ დასაწყისს. ფიქრობ, როგორ შეგვაერთა ბედმა ყველაზე მოულოდნელი გზით, უპასუხა. როგორ, მიუხედავად მთელი ტკივილისა და დაბრკოლებებისა, ვიპოვეთ გზა ბედნიერებისა და მიზნისკენ. გიორგიმ თავი დაუქნია, მოუჭირა ხელი. და საუკეთესო ჯერ წინა, ჩემო ქალიშვილო. საუკეთესო ჯერ წინა. როდესაც თამარის კამერის განათება ანათებდა მათ მომღიმარ სახეებს, ნინომ იცოდა, რომ მამამისი მართალი იყო. ეს არ იყო მათი ისტორიის დასასრული, არამედ ახალი და საინტერესო თავის დასაწყისი.
ერთი წელი გავიდა ხელოვნება განკურნებისთვის ახალი ცენტრის გახსნიდან და ციკლაურების ოჯახის ცხოვრება მიპოვა ჰარმონიული ბალანსი, რომელიც ადრე შეუძლებლად ჩანდა. იყო მზიანი კვირადილა და როგორც ტრადიცია გახდა, ყველა იკრიბებოდა ციკლაურების სახლში საოჯახო საუზმისთვის. ნინო იყო სამზარეულოში, ამზადებდა თავის ცნობილ ხილის ღვეზელს, როდესაც იგრძნო ხელები, რომლებმაც უკნიდან შემოეხვია. დილა მშვიდობისა, შვილო, თქვა გიორგიმ, აკოცა ლოყაზე. ნინომ გაიღიმა, მიეყრდნო მამის ჩახუტებას. დილა მშვიდობისა, მამა. მზად ხარ ქაოსისთვის? გიორგიმ გაიცინა. ყოველთვის. არაფრით შევცვლიდი ამ კვირებს. ნელ-ნელა ოჯახის დანარჩენი წევრები მოვიდნენ. თამარი ახლა ხელოვნების სკოლის მეორე წელს, შემოვიდა დატვირთული საქაღალდეებით, სავსე ფოტოებით. მაქვს დიდი სიახლეები, გამოაცხადა, როგორც კი შემოაბიჯა. ჩემი პროექტი ხელოვნება განკურნებისთვის შესახებ შეირჩა საერთაშორისო გამოფენისთვის პარიზში. სამზარეულო აფეთქდა შეძახილებითა და მილოცვებით. ნინომ ძლიერად ჩაიხუტა ქალიშვილი, მისი თვალები ბრწყინავდა სიამაყით. ო, შვილო, ეს საოცარია. გიორგი აღფრთოვანებული, უკვე გეგმავდა. უნდა ვიზეიმოთ ეს დიდად. რა სიტყვით საოჯახო მოგზაურობაზე პარიზში გამოფენისთვის. ლევანი, რომელიც ახლახანს მოვიდა და გაიგონა სიახლე, შეუერთდა ზეიმს. ეს ფანტასტიკური იდეაა. თამარ, ისევ ამაყობ შენით. ურთიერთობა ლევანსა და დანარჩენ ოჯახს შორის მომწიფდა დროთა განმავლობაში. მიუხედავად იმისა, რომ აღარ ცხოვრობდა სახლში, იყო მუდმივი და პოზიტიური ყოფნა მათ ცხოვრებაში. მისმა მუშაობამ, როგორც მრჩეველმა ხელოვნება განკურნებისთვის პროგრამაში, მისცა ახალი მიზანი და მისი ერთგულება გამოჯანმრთელებისადმი იყო შეურყეველი. როდესაც ყველა დაჯდა მაგიდასთან საუზმის სასიამოვნოდ, ნინო ვერ ტკბებოდა სცენით. მისი მამა, მისი ქალიშვილი, მისი ყოფილი ქმარი. ყველა ერთად იცინოდნენ და იზიარებდნენ, გაერთიანებულნი სიყვარულითა და პატიებით. მაქვს რაღაც სათქმელი, გამოაცხადა ნინომ, როდესაც ყველა დაჯდა. მუშაობდი ახალ პროექტზე, რაღაც ძალიან პირადულზე. ყველა მცნობის მოყვარეობით შეხედა. ვწერ წიგნს განაგრძო. ჩვენი ისტორიის შესახებ. იმის შესახებ, თუ როგორ გვიხსნა ხელოვნებამ, გაგვაერთიანა და გარდაგვქმნა. სიჩუმე, რომელიც მოხვა, სავსე იყო ემოციით. ო დედა, თქვა თამარმა, აიღო ნინოს ხელი. ეს მშვენიერია. გიორგიმ ცრემლებით თვალებში თავი დაუქნია. ეს არის ისტორია, რომელიც იმსახურებს მოყოლას, შვილო. დარწმუნებული ვარ, რომ შთააგონებს ბევრს. ლევანი აშკარად შეძრული და ამატა, გმადლობ, რომ ჩამრთე ამ ისტორიაში, ნინო. რომ მომეცი შესაძლებლობა ყოფილიყავი ამ ბედნიერი დასასრულის ნაწილი. ნინომ შეხედა გარშემო იმ ადამიანების სახეებს, რომლებიც ყველაზე მეტად უყვარდა მსოფლიოში. ეს არ არის დასასრული, თქვა ღიმილით. ეს არის ახალი დასაწყისი. ყველა ჩვენგანისთვის. როდესაც დილის მზე ანათებდა მაგიდას, ანათებდა ოჯახის მომღიმარ სახეებს, ნინომ იგრძნო სისრულის ღრმა გრძნობა. გზა იყო გრძელი და რთული, სავსე მოულოდნელი მოსახოვებითა და გამაოგნებელი გამოცხადებებით. მაგრამ ყოველი ნაბიჯი, ყოველი ცრემლი, ეჩვისა და იმედის ყოველი მომენტი მიიყვანა ამ სრულყოფილ მომენტამდე. ბედმა შეაერთა ისინი ყველაზე დაუჯერებელი გზით, გარდაქმნა ტკივილის სილამაზეთ, შიში სიმამაცეთ და მარტოობა ოჯახად, გაერთიანებული კავშირებით, რომლებიც უფრო ძლიერია ვიდრე სისხლი. როდესაც აწევდნენ ჩიქებს მომავლისთვის სადღე გრძელოდ, ნინომ დარწმუნებით იცოდა, რომ რაც არ უნდა მომხდარიყო, ისინი შეხვდებოდნენ, რაც მოვიდოდა ერთად. როგორც ოჯახი, რომლის ყოფნაც ყოველთვის იყო მათი ბედისწერა. და ასე სიცილის ხმისა და ჩიქების წკრიალის ფონზე, რომელიც ავსებდა ჰაერს, ციკლაურების ისტორია გრძელდებოდა, არა როგორც დასასრული, არამედ როგორც ახალი და საინტერესო თავის დასაწყისი მათ ცხოვრებაში.